შუადღემ შვიდობის დღეიდან სხვანაირად უნდა ვისაუბრო, იმიტომ რომ სხვანაირად გძნობს ანჟელას გავხარ. კანგელოზების მარკიზი. თეონა, ნუ ვაიმე, როგორ გიხდება თქო? გამოვაჩინე ჩემი ნამდვილი მე ვყოფილი რომ ქერა. სულიერად ქერა. და მე დავწმუნდი, კიდევ უფრო დავწმუნდი, რომ ხუჭუჭა უნდა ვიყო მთელი ცხოვრების განმავლობაში და არასოდეს არ უნდა გავისწოროთ მა. ესეა თუ არა? ესე იგი, მოკლედ, დღეს არის ძალიან საინტერესო დღე, მე პირადად მიხარია, იმიტომ რომ ისეთი თემები, რომელსაც ხშირად მივედმოვედებით, განსაკუთრებით ქალბატონები და თეონას დახმარებით და რა თქმა უნდა, ჩვენი ძვირფასი სტუმრის დახმარებით ძალიან საჭირო რჩევებს მივიღებთ. მე აუცილებლად უნდა წარმატკინო ჩვენი ოქროს ადამიანი, შაკო საჯაია, სტილისტი, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი, რომელიც არის ექსპერტი ამ საკითხებში, ხო? თეონა, მოდი, შენ უფრო დეტალურად გითხარი, რა მოგვიმზადე და როგორ უნდა მივყვეთ ამ მოკლედ, დღეს სამშაბათი არის ტრენჯის დღე, გვიან შუა დღეში და დღეს დავიწყებთ ძალიან საინტერესო თემით, თუ რატომ იცვლიან ქალები ვარცხნილობას და ზოგადად. რა არის ახალი ვარცხნილობა? ეს არის ახალი სეზონის მოდური დასაწყისი თუ ჩვენი ფსიქოლოგიური ცვლილებების გამოძახილი, იმიტომ რომ ეს გამოთქმაც არსებობს, რომ თუ ქალი ვარცხნილობას იცვლის, მისი ცხოვრებაც შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს. მე ვეთანხმები მაგას. ნამდვილად არის ამაში სიმართლე, ალბათ ბევრს გამოგვიცდია, რომ გაგვივლია სილამაზის სალონთან, ბევრი ფილმიც გვინახავს, მაგალითად რომაული არდადეგების ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ეპიზოდი ამით გრძელდება და რას ვაკეთებთ, როდესაც გვინდა ცხოვრების ცვლილება. ეს არ არის მარტივი გადაწყვეტილება, ხშირად ჩვენ თავსაც არ ვუტყდებით და ამიტომ ვიწყებთ ყველაზე მარტივით და სახალისოთი, რაც თმის ვარცხნილობას შეეხება, რომ მივიღოთ ბევრი კომპლიმენტი, როგორ გიხდება, როგორ გაახალგაზრდავებს, როგორ გალამაზებს ეს ვარცხნილობა, აქამდე სად იყავი, მაგრამ არის მეორე ვარიანტიც. მიცი რა არის, ცუდი არ არის, მაგრამ რატო შეიჭერი? აი ეს რა საშინელება. ჩემთვის უკვე არის არავის არ ვეუბნები, სულ რო ესე ვფიქრობდი, იმიტომ რომ მგონია რომ არ არის სწორი საქციელი, როცა ადამიანს ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და თმაში ეჭრა, რო ეუბნები რომ უიმე იცი რა, რატო გააკეთე. ალბათ 5 ყველაზე ცუდ კითხვას შორის, რომლებზეც შემდეგ ვისაუბრებთ, როდის თხოვდები არის ერთ-ერთი, გასუქდი და გიხდება არის მეორე და მესამე არის მასთან დაკავშირებული, ამიტომ ეს უსიამოვნო სიურპრიზის წინაშე არ აღმოჩნდეთ და ჩვენი თავი გახალისების ნაცვლად პირიქით უფრო რომ არ დავთრგუნოთ, შეგვიძლია ძალიან მარტივი ხრიკები, რომელიც ტრენჯის გვერდზე შეგიძლიათ წაიკითხოთ. პირველ რიგში თურმე მთავარი ყოფილა არა ის თუ რა არის მოდაში, არამედ როგორი სახის ფორმა გვაქვს ჩვენ. აბსოლუტურად მართალია. ამასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ წავაწყდი ინფორმაციას, რამდენიმე ტიპის სახის ფორმა არსებობს და თუ ეს ზუსტად გვეცოდინება, ექსპერიმენტის საშუალება ძალიან მარტივად გვექნება. მაგალითად, ყველაზე გავრცელებული რომელია თქვენი სახის ფორმა, ჩემი მგონი რაღაც გარდამავალია და ზუსტად არ ვიცი რომელს ეკუთვნის. მე უფრო კარგად დაგვეხმარება შაკო. მანამდე ტრენჯიზე რას ამბობდი, თეონა ცუდ რო შეგაწყვეტე. არა, უბრალოდ ჩამოვყვები, რომ მე უფრო მარტივი იყოს ამას საუბარი. ოვალური ფორმის სახე, რაც საკმაოდ გავრცელებული სახის ფორმაა და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ვარცხნილობა, მოკლე ვარცხნილობა უხდება. ვთქვი, რომ ქალებს ძალიან უხდებათ მოკლე ვარცხნილობა. განსაკუთრებით გიხდება შენ. დიდი მადლობა. ხო და რაღაც უფრო სახასიათოა მგონი მოკლე არა, რაღაც გიცვლის მთლიანად. ხასიათსაც განწყობას მრგვალი სახის ფორმა, რომელიც ზოგჯერ თქვა წონის წონას მატებასთან ერთად შეიძლება მრგვალი გაგვიხდეს სახე და ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ თქვა როგორი სახის ფორმა გვაქვს და რა ვარცხნილობა გვიხდება და ერთ-ერთი სახის ფორმა რომელსაც უხდება ეგრეთ წოდებული წიმანო, ეს არის მოგრძო სახის ფორმა და თქვა სახის ნაკვთებს უფრო ლამაზ და ქალურს აჩენს ამ შემთხვევაში. მე მგონი ისევ ჯობია რომ ჩვენ ექსპერტს დავუბრუნდეთ. Hello expert. ჯე პირველ რიგში სწორად შევარჩიეთ თუ არა ჩვენ სამამადილოსადმა. მე მგონი ექსპერტობა არ უნდა მაგაზე პასუხი გაგწე. თქვენ ვარცხნილობებზე მოდი შემდეგ ვისაუბროთ. რაც შეეხება სახის ფორმებს, რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია. არის არა მარტო სიმრგვალე გრძელი სახე, არის ნაკვთები, ვისაც თქვა დახრილი წარბი აქვს, ან კუთხოვანი წარბი აქვს, აუცილებლად ჩოლკები უნდა ქონდეს ზემოთ აზიდული, რომ სახე უფრო გაუხსნას და უფრო ასე ვთქვათ სახის ფორმა უფრო დაბალანსდეს რა. მოკლე ვარცხნილობასაც შეეხება, ძალიან აქტუალურია და მარტო სახე არ წყვეტს ამას, ანუ ყელს აჩენს ძალიან ლამაზად და კისერს და ეს ქალს ძალიან უხდება და ერთ-ერთი თუ არ გაქვს ამ შემთხვევაში ვერ გამოგიჩენს. ანუ ვარცხნილობი შეიძლება რომ ლამაზი
ყელი გამოუჩეს და კისერი ადამიანს, ქალბატონს. ან ვიცი რა მინდა კითხო, იმ შემთხვევაში თუ მოკლეა შედარებით ეს კისერი ამ პირდაპირ გასხრებზე. უნდა შევარჩიოთ მოკლე. მოკლე პირიქით ჩვეულის ანუ. აჰა, გასაგები. უფრო ალამაზებს მანდილოსანს. მრგვალი სახე თქვით, ანუ რაც საკმაოდ ისეთი პრობლემა არის წონასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, კარი არ უნდა შეიჭრას, იმიტომ რომ კიდევ უფრო უმრგვალებს სახეს და უნდა იყოს ცოტა ასე ვთქვათ, კონტრასტული ვარცხნილობა და ამ შემთხვევაში ეს ძალიან აბალანსებს და ლამაზი გამოდის და ხვეულითმა. მე ვიტყოდი რომ ხვეულითმა თითქმის ყველა მანდილოსანს უხდება. როგორ და ჩემი ოცნებაა და არ დამიმოწვა. სხვათა შორის როცა გაქვს დიდი ნაკვთები, თვალები, ტუჩები, წარბები, ანუ მოცულობით თითმა ძალიან ლამაზია და უფრო ავსებს სახეს. ჩემოდახატულო. ეხლა თეონამ თუ გააკეთო, ვიცი რომ ეხლა ძალიან გიჭირს და რთულია ჩვენი ვარცხნილობის შეფასება. კარიკატურული მაგრამ აი რა სიტყვოდი, აი შეაფასე თეონა და მე მეც შემაყარა. როგორი ვარცხნილობა მოუხდებოდა? ანუ ეს გაინტერესებს ხო? როგორი სათითო მით რომ მიყვეთ მაშინ ჩვენ როგორი ფორმა? გინდა რომ გიჟდები გრძელ თმაზე, მაგრამ მოკლეში უფრო კომფორტულად თავს, დღეს ვარ. ხო, ნუ კომფორტი მე მგონი თავარი, ანუ ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ კომფორტულად უნდა იყო და მოიხდინო ყველაფერი, იმიტომ რომ შეიძლება ხედავდეს ადამიანი ამას შენში და გიხდებოდეს მოკლე ვარცხნილობა, მაგრამ შენ პროტესტი ქონდეს და ანუ ვერ მოიხდინო რა, ანუ ხო არ მოგწონდეს, ანუ დამოკიდებულია ადამიანზე ეს ყველაფერი, რა უნდა მოიხდინო ვარცხნილობა. მეც უფრო გრძელთმაში ვხედავ, ძალიან მოგიხდება. მე ვერა, იცი რატო, იმიტომ რომ რაღაც იმდენად საქმიანი ქალბატონი ბრძანდება თეონა, რომ მე ვერ წარმომიდგენია, აი რაღაცა გრძელ, არ ვიცი, იმიჯი გაქვს ეგეთი და მე მომწონს, აი საქმიანი ქალის იმიჯი არის, მოკლედ მას ეს პლუსი აქვს, რომ ყოველთვის ხარ, თქვა არა, ყოველთვის ხარ მოწესრიგებული, მაგრამ ჩვენ დღეს ერთი წამყვანი გვაკლია მე მგონი და აჰა მიხვდებოდა ჩვენი მაყურებელი თავისებურად ძალიან გვაინტერესებს და შემოგვიერთდება უკვე სტუდიაში და უფრო თამამ ექსპერიმენტზე არის მზად რომ წავიდეს ვიდრე ჩვენ ხო ამ შემთხვევაში და საკოს ვთხოვოთ რომ შემოვიდეს ჩვენთან და შაკუშა შუა დღემში და აბაზაინიდან გამოვიდი ახლა თავზე შენი მაგელოდება ვიცი რომ მელოდება და სანამ გადაცემა დაიწყებოდა უკვე ვიმსჯელეთ როგორ უნდა შევეჭათ რაღაცა წინააღმდეგობები გქონდა იმიტომ რომ მე ცოტა სხვანაირად მინდა შაკოს სხვა იდეა ნერვიულო იცი რა იმდენი ექსპერიმენტი ჩამიტარებია ჩემი თმისთვის აი ამ წლების განმავლობაში რომ მქონდა გადახოტრილი მქონდა მოკლე მქონდა კარე მოკლე ჩოლკა ამელის ვარცხნილობა თუ რომელიც ძალიან გიხდება ხო და აი ახლა არის მე მგონი ასაკთან ერთად მოდის რომ რაც უფრო ასაკი მემატება მით უფრო რთულად ვიღებ გადაწყვეტილებას და მით უფრო მტკივნეულად აღვიქვამ რაღაცა ცვლილებებს ჩემს ვიზუალზე როგორი შესავალი იყო ანუ შაკოს ეს ხო ეს შაკოს ძალიან დიდი მისია გაქვს შაკო ძალიან დიდი მისია იცი უკვე გააკეთე ბაჩვენობა აბა და შენ როგორ გინდა რომ შეიჯრა აი შენი სურვილი და ეს კარიკი არ არის ნამდვილი შაკოს აზრით თუ ეხება ერთმანეთს შენ ხო ვიცი რომ არასდროს არ ვიცი როგორ მინდა. თმა, შესაბამისად ესე კონკრეტულად რა თქმა უნდა არ მაქვს არანაირი მოთხოვნა როგორ მინდა, მაგრამ შენი აზრი მაინტერესებს, ჩემს თქვა სახის ფორმაზე საუბრობდით, როგორი ვარცხნილობა მომიხდება. ნუ ვიყოდი რომ ძალიან მომწონდა რომ საქონდა მოკლე ვარცხნილობა და ხდებოდა ძალიან. სულ მოკლედ რატო ვერ ვიჭრით? შემაშულა მთხოვა რომ არ შეიჭრა ბიჭ და ემსგავსებიო და ანუ ეს ვარცხნილობა გადავხაზე. თორე ყველაზე მარტივად მაინც მოკლედ შევიჭრებოდა. ნუ ჩემი აზრით ეხლა ძალიან მოგიხდებოდა შეჭრი. ცოტა მოუწესრიგებელ ვარცხნილობას ასე ვთქვათ, ქაოსი რო ქონდეს თავზე. კი. აი რატომ მინდა? ეხლა უნდა ხო შეიძლება რომ სიმართლე ვთქვა. აბა ძალიან არ მიყვარს ეთერისთვის მზადების პროცესში იგულისხმება ასევე ბუნებრივია ყოველდღე ხანგრძლივი მომზადება და თმის ვარცხნილობის შერჩევა, საშრობი ფრენით და ასე შემდეგ ეს არის ჩემთვის სრულიად ტანჯვა და მინდა ესეთი ვარცხნილობა, რომ აი ბევრი ხელი შევლება არ დამჭირდეს და უკვე მზად ვიყო ეთერისთვის. და ორ წამში იყო მზად, ხო? მე მგონი ესეც იქნება. გადავიდე? უნდა გადაინაცვლო. იმიტომ რომ ხო, ცოტა შაკოს ესე სტრესულ გარემოში მოუწევს მუშაობა, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერის რეჟიმში არის და უნდა მოასწროს ართულებს საქმეს, მაგრამ ჩვენ აქედან გაგამხნევეთ საკო არი ნერვიულო მაგაზე, ყველაფერი მოგიხდება შენ ისეთი გოგონა ხარ, ხო? მაგაზე ნამდვილად მაგაზე ვთანხმდებით. ანუ როგორი იქნება ეს მინდა, ხო? ეს ხომ არის ისე ქაოტური ვარცხნილობა გადაწყვეტა საკომ რომ დღეს გაიგეთ. უკვე დამაინტრიგებლად ნამდვილად საინტერესოა. რა გამოვა მეც მოინტერესებს. ეს გვინდა.
რას ფიქრობ რომ წინა ეს დავიმოკლეს თმა მე შენ წინამო ძალიან გიხდება მე ხმას ვაძლევ ისე ქაოტური პრინციპში უკვე არის აი ხარაცა სხვადასხვა ჩემი ნება რა იყოს ზუსტად ასე შემოვიდოდი ხოლმე ვიცი ამიტომ კი ეს ერთ-ერთი ან თმა არ არის რომელიც მარტივად შეიძლება თმა არ არის მხოლოდ ჩვენი გარეგნობის ნაწილი ეს არის ჩვენი შინაგანი გამოძახილი ალბათ ხშირად ყოლიათ მეგობრები, ვისაც აი ზუსტად ეს რადიკალური ცვლილებები ან შეიძლება თქვენ თავზე რაღაცა შეგიცვლიათ, მიმხვდარ ხართ რომ შეიძლება ეს რაციონალურად არ გიხდებათ, მაგრამ ძალიან უხდება იმ მომენტში თქვენს შინაგან განწყობას. ხშირად მაქვს ხოლმე ეგეთი რაღაც მომენტები, როდესაც აი მინდა აი უცებ ოღონდ ეს დაფიქრებულად კი არა, აი უბრალოდ შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს ჩავიარო სალონს აუვარო გვერდი და უცებ მიუბრუნდა და შევიდე. ხოლმე სალონთან ჩასვლა. აი დილით თუ იშვიათად ვიღებ ესეთ გადაწყვეტილებას და ძალიან მიჭირს, მაგრამ მოკლედ როცა შევიჭერი, აი დილით რო გავიღვიძე, ვიცოდი რომ ეს უნდა გამეკეთებინა და ვერც ერთ დღეს ვეღარ ვითმენ ხოლმე. იმ დღესვე უნდა მივიდე და შევასრულო, იმიტომ რომ მეორე დღეს შეიძლება გადავიფიქრო. და მაგრამ იქ რომ მივდივარ, იმდენად ნერვიულობ, რომ აი ესე წევენ ხოლმე თმას პირდაპირ და მჭრიან რომ უკან დასახები გზა აღარ მქონდეს, იმიტომ რომ რო შევდივარ სალონში ვფიქრობ, შევიჭრა, არ შევიჭრა. აი წინამო როცა შევიჭერი არ მინანია, იმიტომ რომ ძალიან კმაყოფილი ვიყავი მე თვითონ შედეგით და მართლა გამობედნიერა იმდენი სიახლე მოიტანა ჩემ ცხოვრებაში რაღაც სულ სხვა ხასიათზე ვიყავი მე თვითონაც და მეგონა რომ ცოტა ხნით სხვა ადამიანად გადავიქეცი ამ ახალ ვარცხნილობასთან ერთად. ეგრე არის. აი საინტერესოა ჩვენ ჯისე როგორი რჩევები არის, აი მოგისკუპტები მეც მოვალ შენთან ახლოს და ძალიან მაინტერესებს აი როგორი რჩევა შეიძლება მიიღოთ. აი მაგალითად უბრალოდ გვინდა რომ შევიცვალოთ იმიჯი მაგრამ არ ვიცით როგორ ამ მოკლედ კარე წინამო შევიჭრეთ აი როგორ შეიძლება პირველ რიგში როგორ დავიხმაროთ რომ თუ თქვენ გაქვთ ამის სურვილი აუცილებლად უნდა მიყვეთ თქვენ თავს უბრალოდ გააზრებულად მიიღოთ გადაწყვეტილება როგორი ტიპის ვარცხნილობა გინდათ არ ჯერ გავზომოთ მოკლედ ერთხელ გავჭრათ მაგრამ არის რაღაც პერიოდები მაგალითად ძალიან მოდური იყო 2-3 წლის წინ ეგრეთ წოდებული ომბრე როდესაც თქვათ მუქი ძირი ღია ბოლოები ამ ბოლო დროს ძალიან მოდურია რადიკალური ფერები გვინახავს კიდეც რაღაცა ვარდისფერი, ალბათ სხვადასხვა ფერი, ცისფერი, ესეც ალბათ განწყობის და პრინციპში ტრენდის ნაწილია, იმიტომ რომ ტრენდის გარეშე ეს არ ხდება, ეს თავისთავად არ მოდის, ანუ რაღაც ჩვენ გვაჩვენებენ ცნობილ ადამიანებსაც თმა ესე აქვს და მოგწონს. ერთ-ერთი ცნობილი ადამიანი, რომლის ვარცხნილობა არის ალბათ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი და მე მგონი ექსპერიმენტიც იყო, რომ მის თმას, მის ფერს და ფორმას საერთოდ ყველა ადამიანი ცნობს, ეს არის მერლინ მონრო. ესეც როგორც ჩვენ ნამდე მოვიდა ლეგენდა არ იყო მისი პირადი გადაწყვეტილება. რამდენიმე დღის წინ ვიპოვე და ტრენდის Facebook-საც გავაზიარე მისი მაკიაჟის მაგიდა, რა იგდო მერლინ მონროს მაკიაჟის მაგიდაზე საკმაოდ მოგრძალებულად გამოიყურება. იყო თან და მინდა რომ ჩავერთო, იმიტომ რომ მერლინ მონრო პირად მოგონებებში წერდა რომ ყოველთვის განიცდი და ესე ქერათმიან ქალად რომ აღიქვამდნენ მამაკაცები და რეჟისორი მამაკაცები. და ამ წუხილს ხმამაღლა გამოთქვამდა. ანუ ეს ვარცხნილობა მართალია მისი იმიჯის ნაწილი იყო, მაგრამ თავად დიდად არ იყო აღფრთოვანებული და პროტესტაც კი გამოხატავდა ხოლმე. ან თავარი არის ის რომ ამ ადამიანმა ძალიან კარგად მოერგო ქერას სიმბოლოს ყველაზე ქალ სიმბოლოს ვერ წარმოგვიდგენია თუმცა ჩვენ პატარა ექსპერიმენტი ჩავატარეთ და მერლინ მონროს გავუცვალეთ ვარცხნილობა მეორე ასევე ძალიან ცნობილ ქალთან რომელიც მოდის და პრინციპში ითვლება რომ საკმაოდ ასე ვთქვათ შედეგი მივიღეთ უცნაური ალბათ მერლინ მონრო ვერ წარმოგიდგენია მუქთმაში და ოდრი ჰეპბერნი ვერ წარმოგიდგენია ქერათმაში მიუხედავად იმისა რომ როგორც ამბობენ ოდრი ცხოვრებაში საკმაოდ თამამ გადაწყვეტილებას იღებდა ანუ ის მასაც შეეძლო მშვენივრად მოერგო ნებისმიერი ქალის იმიჯი ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ რომ ითამაშეთ მოერგეთ ამ თქვენ იმიჯს მოერგეთ იმიჯი გაიხალისეთ თქვენი ცხოვრება ახალი ვარცხნილობებით და ყოველთვის იცოდეთ რომ თავარია თქვენ გრძნობდეთ თავს კომფორტულად იმის იმ გადაწყვეტილების მიღებისას, რასაც თქვენ მიიღებთ, საკომ ახსენა, რომ თინასო არ მოწონს მოკლედ თმა ჩემზე. სხვათა შორის ბავშვებს, აი ჩემ შულსაც უფრო მოსწონს, როდესაც გრძელ ან საშუალო ზომის თმას ვატარებ და ხშირად ყოფილა გამოკითხვები თუ აი ჩვენი ექსპერიმენტის შედეგი, მე მგონი ოდრის ძალიან უხდება ქერათმაც. აი
თუ არ იმდენად თვალი მიჩვეული არის შავგრემან ოდრიზე რომ რაღაც ეხა ვერ აღვექვა. მე მგონი მერლინს უფრო მოუხდა მუქი ფერის თმა ვიდრე ოდრის. ეთყობა მე ჩემმა პარიკმა განმაწყო. ნუ საერთოდ ოდრის ვერავის ვერ შევადარებთ ვერასდროს მე ესე მგონია, მაგრამ ამ შემთხვევაში რატომღაც ექსპერიმენტი მე მგონი მერლინისთვის უფრო წარმატებულად დასრულდა, იმიტომ რომ საკო, აბა როგორ გწნობ თავს? მე გადასარევად მშვიდად ვარ, რაც მთავარია. შეიძლება რომ მოვიდე მან როგორ არ შეიძლება დავაკვირდე რა ხდება და რა ხდება შენს თავს პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. სხვათა შორის სანამ ეთერში შემოვიდოდი თქვენ საუბრობდით რომ როდესაც გადავწყვეტ რომ ცხოვრებაში რაღაცა ცვლილებების დროა, ყველაზე მარტივი პირველი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, არის ეს თმის ვარცხნილობის შეცვლა. მე მგონი ჩემ შემთხვევაშიც ასეა, იმიტომ რომ დროა ხო ცხოვრებაში დროა აი როგორ ამიბეს ხარი ჩემო გოგოება შესაბამისად ეს პირველი ნაბიჯი საკვების მე რა ხდება რა არ შეიძლება იქნებ რომელიმე უფრო მეტად მომიხდეს აბა ვცდი შენ რატო გადაწყვეტე რომ მე ეხლა ნახე მე თვითონ ძალიან მალე შევიცვლე ვარცხნილობას ისე მაკო შენ რთულად იღებ ხოლმე ხო გადაწყვეტილებას მაინც თუ გადავწყვიტე ძალიან მინდება შაკო რაღაცას მე მეუბნებოდი თუ საკოს ცადო სხვათა შორის თქვენ როცა საუბრობდით შაკო მეუბნებოდა რომ ფერის შეცვლაზე ხომ არ ფიქრობ ფერის შეცვლას და უბრალოდ უნდა გავიღიაო და ცოტა ეს რთული პროცესია ხო და მე შენია თმა არ დამიზიანდეს მაგრამ აი რა ფერის მომხდებოდა არა თქვა მუქი კუნი ყველაზე სასწაული ვაიმე ეს ფერი უფრო გიხდება ფერი ეს უფრო გიხდება მაგრამ ვარცხნილობა რა თქმა უნდა არ გიხდება რა თქმა უნდა აი ამ ვარცხნილობას სახელი არც აქვს იცი რა მაინტერესებს 80-იანი წლების ინსპირაცია როდესაც თქვა ეს გადაჭარბებული ვარცხნილობები იყო მოდური მე იცი რა მაინტერესებს აი ადამიანი როდესაც გამოცხადდება ძალიან მრავალფეროვანი ვარცხნილობებით ასევე თმის ფერით არიან ეგეთი ადამიანები ხო ეს რაზე მეტყველებს რომ ადამიანი რაღაცის ძიებაშია თუ უბრალოდ ექსპერიმენტები უყვარს და რისკიანი საერთოდ მე ვაკვირდები მართლა რომ თმასთან დამოკიდებულება ძალიან გავს ადამიანის დამოკიდებულებას ცხოვრებასთან და რისკიანი ადამიანები ზოგადად ექსპერიმენტებსაც მე ეს მინდა რომ უბრალოდ დავმალო უკან ჩემი თმა და ხო ისე გიხდება მაგრამ ძალიან ხანი დავიტოვებ მოდი ჩვენ მე მგონი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ეს რაღაცაზე შენ დამეხმარე თან გამისწორე ცოტა აბა გისმენს თეონა ყურადღებით რაც უფრო არეშინი ადამიანს ექსპერიმენტის მით უფრო მარტივად იღებს გადაწყვეტილებას და პირიქით ეს ერთი მეორეს ავსებს რაც უფრო მარტივად იღებს გადაწყვეტილებას კიდევ უფრო მეტ ექსპერიმენტს ატარებს თავის თავზე მე საერთოდ მივესალმები გაბედულ გადაწყვეტილებებს ცხოვრებაში იმიტომ რომ ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა იმისთვის რომ ჩვენ ბევრი დრო დავკარგოთ ისეთი რაღაცებზე საფიქრად რომელიც დიდ ცვლილებას არ გამოიწვევს და მე ყველა ქალბატონს ვურჩევ რომ გაიხალისოს თავი არის უამრავი საშუალება რომ საკუთარი იმიჯი შევცვალოთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ იმისთვის რომ ვიცოდეთ რა ცვლილება იქნება ჩვენთვის სასიკეთო, ეს სახის ფორმებზე, რასაც ვისაუბრებთ, თქვენ თუ იცოდით რომ არსებობდა ეგრეთ წოდებული გულის სახის ფორმა, რომელიც ბევრ ვარცხნილობას აი ვინმე შეგიძლიათ ამისახოს. ყველაფერი უხდება, ხო? ეს არის ფორმა, როგორც ამობენ, რომელიც ყველაზე ნაკლებად პრეტენზიულია მადონა, მაგალითად, მის სახის ფორმას ეძახიან რომ მას აქვს გულის სახის ფორმა და თითქმის არ არსებობს ვარცხნილობა და იმიჯი რომელიც ამ ქალს არ მოუხდა. მაგრამ სახის ფორმის გარდა ალბათ ხასიათიც არის, იმიტომ რომ მე ელენე მახსოვს ერთ-ერთ პროექტში, ყოველ პროექტის დროს სხვადასხვანაირი იყო და ისე უხდებოდა რომ მეგონა რომ აი ეს არის მისი და აი ესე უნდა მეტად რა უნდა მოუხდა. ვფიქრობ, მაგრამ მოუეს თქვათ, მიეცით თქვენ თავს უფლება რომ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება და მიიღოთ ბევრი კომპლიმენტი. აი მადონა სახის ფორმა აქ ყველაზე კლასიკური ვარცხნილობა აქვს, მაგრამ თუ თქვენ მას ადევნებთ თვალყურს შავი მოკლე თმიდან დაწყებული, ქერა ძალიან გრძელი თმით დამთავრებულიც ჰქონია. თუმცა მქონია და მირანდა კერი იყო, თუ სწორად მივხვდი. რომელიც ესევე ესე იგი ჩვენ რა თქმა უნდა არ ვამთავრებთ ამ თემაზე საუბარს შემდეგ ბლოგში ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი სტუმარი გველოდება რომელსაც ყველაფერი უხდება საკოს ექსპერიმენტი როგორ დასრულდება ეს ყველაზე მეტად მაინტერესებს და რეკლამის დროს იქნებ შაკო მეც მირჩიოს რა გავაკეთო და რა ვუხნა აბა მაშინ არ გადართოთ იმიტომ რომ წინ მთელი ამბები გველოდება დროებით